უდიდესი მნიშვნელობის და მასშტაბური პროექტი ხორციელდება ჩვენს ხელოვნების მუზეუმში, რომელშიც ჩვენ შარშანწინ 2021 წელს ირაკლი ფარჯიანის ფონდთან ერთად საფუძველი ჩავუყარეთ ჩვენს რეგიონში ამ მასშტაბის პირველ კვლევით საექსპერტო ლაბორატორიას, რომლის მუშაობის შედეგადაც ნებისმიერი პირი შეძლებს, პირველ რიგში მუზეუმები, მაგრამ ფიზიკური პირებიც შეძლებს დაადასტუროს ამა თუ იმ ექსპონატის თუ ნამუშევრის ავთენტურობა. Ამგვარი რამ ჩვენს ქვეყანაში და რეგიონშიც, ამიერ კავკასიას გულისხმობ, არ არსებობს და ამიტომ ჩვენ დიდი ინვესტიცია ჩავდეთ ამ საქმეში. მხოლოდ აპარატურის შესაძენად კულტურის სამინისტრო მისთვის გამოყოფილი ასიგნებების ფარგლებში მილიონლარზე მეტი ინვესტიცია ჩადო, ასევე ხელოვნების მუზეუმის აბსოლუტურად მივიწყებული ფართი, რომელიც ასაწყობად იყო ქცეული და მძიმე მდგომარეობაში იყო, უმაღლესი თანამედროვე სტანდარტით გარემონტდა და დღეს უკვე ჩვენ ღიად ვამბობთ, რომ პირველი ფაზა ამ ლაბორატორიის მოწყობის დასრულდა, აპარატურა განთავსებულია თავის ადგილას, სალაბორატორიო პირობები შექმნილია და რაც მნიშვნელოვანია, საკადრო რესურსი არის მომზადებული და ასევე გადამზადებული. ერთადერთი რაც ახლა ჩვენ გვჭირდება არის ეგრეთ წოდებული კარტოთეკის შექმნა, სადაც თითოეული მხატვრის ავთენტური ნამუშევრიდან აღებული ნაწილაკები შეინახება და ისინი დადარდება ლაბორატორიაში შემოსულ ექსპერტიზას დაქვემდებარებულ ნამუშევრებს. ჩვენ ასევე ზაფხულში ვარაუდობთ, რომ გამოაცხადებთ კონკურს ახალ კურსდამთავრებულებისთვის, იქნებიან ესენი ქიმიკოსები თუ ფიზიკოსები, ვინაიდან ლაბორატორიას კიდევ მეტი პროფესიონალი ქიმიკოსი და რადიოლოგი აუცილებლად დასჭირდება. მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენი ფონდის ჩართულობით და კონსულტაციით ასევე ჩვენ გვაქვს ამაში მონაწილეობა მიღებული და ასევე კიდევ იმით, რომ ეს ლაბორატორია უზრუნველყოფს ჩვენი უძვირფასესი კულტურის ნიმუშების კვლევას შენახვისთვის, მათი კონსერვაციისთვის, მათი სამომავლო სახის შენარჩუნებისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, მათი ავთენტურობის დადგენისთვის. დღეს ხელოვნების მუზეუმში დასრულდა პირველი ეტაპი ქიმიური ლაბორატორიის შექმნისა, რომლისთვისაც მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ასევე ირაკლი ფარჯიანის ფონდს. ეს არის მართლაც უნიკალური მოვლენა კულტურის სფეროში, შედეგად ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ დავადგინოთ ამა თუ იმ ნამუშევრის ავთენტურობა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ლაბორატორია იმუშავებს არამხოლოდ ქვეყნის ფარგლებში, არამედ ის რეგიონიდან მიიღებს დაკვეთებს. ლაბორატორიაში უკვე გადამზადნენ თანამშრომლები. დღეს ჩვენ დავათვალიერებთ ლაბორატორიის, ხელოვნების ლაბორატორიის შექმნისთვის გათვალისწინებული პროექტი სრულიად. დღეისთვის უკვე შეიძლება ითქვას, რომ სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულებულია, დასრულებულია წარმატებით. შემდეგ დაგიდასტუროთ ჩვენი ექსპერტების მონაცემით, რომ მსგავსი ლაბორატორია ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაშიც არ არის, არაბეთს ვამბობ რეგიონზე, აქ წარმოუდგენელია მასშტაბებითა და ასევე შესაძლებლობებით. ასევე განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ უშუალოდ ვიყავით ჩართული გადამზადების, კადრების გადამზადების პროცესში და მინდა ხაზი გაუსვა მოგვიქცა სამინისტროს და მუზეუმის მიერ შერჩეული კადრების განსაკუთრებულ მონდომებას. აი ამ ცოდნის დაუფლებისთვის არის ყველაფერი პრაქტიკულად გეგმის მიხედვით ხორციელდება და უახლოეს პერიოდში უკვე იქნება პირველი რეზულტატის დადების შესაძლებლობა. თქვენ ქართველი ექსპერტები შეასრულებენ ამას ჩვენს მიერ მოწვეული ექსპერტების პირველი ასე ვთქვათ ჩართულობით და დაგვირვების ქვეშ, რაც ძალიან დიდი და მნიშვნელოვანია საერთოდ ქართული კულტურის ინამდვილისთვის.